ჩვენ დავასრულეთ შესავალი და მე იმედი მაქვს რომ შეეჩვიეთ უკვე სამუშაო გარემოს. ახლა ჩვენ ნელ-ნელა შევისწავლით დეტალებს და უფრო უკეთესად გავეცნობით ამ ენას. მოდი დავიწყოთ ყველაზე მარტივით და შევისწავლოთ ის ძირითადი ტიპები, რასაც გვთავაზობს ჩვენ C++-ს. ამ ენაში ჩვენ გვაქვს 7 ძირითადი საბაზისო ტიპი, რომლებიც შეგვიძლია გამოვიყენოთ ცვლილებისთვის ჩვენს პროგრამაში. პირველი ორი ტიპი აქედან როგორც ხედავთ, განკუთვნილი არის სიმბოლოებისთვის. int გამოიყენება მთელი რიცხვებისთვის, float და double არამთელი რიცხვებისთვის და ხშირად ამ ტიპს მოიხსენიებენ როგორც ცოცავწერტილიან ტიპს. ასევე გვაქვს ტიპი bool, რომელიც გამოიყენება ლოგიკურ მნიშვნელობებთან სამუშაოდ და ტიპი void, რომელიც მნიშვნელობას არ იღებს. ეს თითოეული ტიპი ხასიათდება გარკვეული თავისებურებებით, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ მოდიფიკატორების მეშვეობით. ამ ენაში გვაქვს ჩვენ 4 მოდიფიკატორი: signed, unsigned, long და short. ეს მოდიფიკატორები თუ რას აკეთებენ, ამას ჩვენ განვიხილავთ მაშინ, უკვე როდესაც კონკრეტულ მაგალითებს გავაკეთებთ. ამჟამად კი დაიმახსოვრეთ ის, რომ მოდიფიკატორების მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ტიპის თავისებურებები. ეხლა ეს მოდიფიკატორები რომელ ტიპებთან შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ? signed, unsigned, long და short ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ int-თან. გარდა ამისა, long-ის გამოყენება შესაძლებელი არის double ტიპთანაც და ასევე signed და unsigned შეგვიძლია გამოვიყენოთ char ტიპთან.